ჩემი ლუკა და დღეს გადავიღებთ Brawl Stars და ეგეთი სკინი ვიყიდე. დღეს ვითამაშებთ სურჯით. მაგრამ ჰაიპერი არ მაქვს და ვის თუ გინდათ ჰაიპერი ეს ვიდეო აიყვანეთ 5000 ლაიქზე. ასევე მე მყავს 100 ბრავლერი და ეხლა უნდა განახოთ ახალი ბრავლერი. აი, ესაა ახალი ბრავლერი. მოკლედ ძალიან კაი ბრავლერია. რა ანუ რა ბრავლერსაც მოკლავს, ის ბრავლერის იმ ბრავლერ სკინის დაგნება შეუძლია. კლონს აჩენს. მჩვენიანი აი ეს ბიბი ძალიან მაგარია და ამით თამაში დიდად არ ვიცი, მაგრამ უნდა დავამუყაბო. თო სხვა გზა არაა. წავედი აბა ჩავწი. გაიგე? კრე დავიწყე. ვა, სურჯ. გამარჯობა. აი, ერთი კლონი უკვე მყავს. მინიმუმ შეუძლია 10 კლონის გაჩენა. ეხლა აი ეხლა შეუძლია, მაგრამ თუ ძალიან ბევრი შეგეძლება 10-ის მარტო. 11 არ შეუძლია. და 12 თუ 11 ეხლა სამი ჩემ. მოდი დავსვათ. დავსვით სამი კლონი. ეხლა მე სადაც ვარ იმას დავაწვევ, ესენი წავლენ. აი, მაგალითად ესენი მე მიცავენ. ესე ბურთს ავიღებ და ეხლა ტრიკშოტი უნდა გავტანოთ. მარტივად, ეხლა გავგზავნებთ აი იმათ და მარტივად მოკლეს. ძალიან იდეალურად მოკლეს. ამიტომ ძალიან გამიხარდა. მოდი დავცავი მაინც მყავდეს. თან მაინც კიდე მაქვს სუპერი. ჩადე. გავიტანეთ ვაიმე ძალიან ცოტა დავიწყეთ მეგობრებო. სუპერი არ მაქვს. ბავშვებო, ძალიან მაგარი ბრავლერია. გირჩევთ თქვენც დაითრიოთ. Brawl Stars-ი მაგარი თამაში და მე გირჩევთ გადმოიწეროთ, მაგრამ ერთ აკაუნტ გავათამაშებ. ჩემ აკაუნტზე და მერე გაჩვენებთ შემდეგ ვიდეოში აუცილებლად გაჩვენებთ რომელ აკაუნტ გავათამაშებ Brawl Stars-ზე. მარტო მორტიზის სკინია ძალიან მაგარი და თასებიც ძალიან მაგარი აქვს. ყველა ძალიან კაი სკინი აქვს და ბრავლერიც ყავს, ბრავლერებიც და მგონი სულ ბრაულ პასის სკინებია. და ვისაც გინდათ გავაგზავნოთ ესენი, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და თუ გინდათ გავაგრძელოთ იუთუბება, გავიტანე გოლი და მოვიგეთ ხელი. პირველი მოვიგეთ მეგობრებო. და ეს პირველი ხელი. და ეხლა ვნახოთ როგორი იყო ჩემი ხელი. ვაწვევით ამას და შევედით. შევედით. და ვაიმე მეგობრებო, ეს უნდა აუცილებლად დავამატო. დავამატეთ. აბა ეს ვნახოთ. მაინც ჯერ არ დავამატებ. იქნება არა. ეს დავამატე, აბა იმითი. ნახო. არა. არა, მეგობრებო. არა. და აი მე მყავს, მე ვარ აი ამაზე. მაგრამ მაკლია კიდე ხელები რომ მოვიგო და მოდი ეხლა პრინციპში გადავრთოთ შოუდაუნზე. მეგობრებო, მოდი აბა ეხლა რა გვაქვს? ბრაულ ბოლი იყოს. მოკლედ მეგობრებო, თუ გინდათ კიდევ დავდო ვიდეო, ეს ვიდეო აიყვანეთ 5000 ლაიქზე. და თუ ეს თვითონ 5000 ლაიქზე არა ვა, მე არ წავშლი. და აღარ გადავიღებ. ოპა, აი უკვე ნახეთ მეგობრებო, რა მალე გავიტანეთ პირველი გოლი. აბა, მივიდეთ, ჩავაგდე მეგობრებო, მაგრამ უკვე შეგვიძლია ორი კაცის, ეგაც ფრენკის, იმედი არ გაგვიტანენ. ვა, რა მაგარი ჩვენიანები გვყავს მეგობრებო. ერთი ვერ გაგვიტანეს. მოდი ერთი მოვკლათ ესენი, ვაიმე ბაირონი სადა? მოკლა. ბაირონი სიკვდილი გელოდება, ფრენკ შენც ეხლა გადი აქედან გავაჩინო ფრენკი, მოვკალი კიდაღა. მოდი აქ შენი. აი, გავაჩინე სამი ფრენკი, როგორც ხედავთ მეგობრებო. და ეხლა თუ სუპერს დავაწვევი და სადაც გავწევ აი მაგალ ჩემთან დაბრუნდნენ მეთქი. იქ მოვლენ აი მაგ მეგობრებო. აი რა მგონია შეგვიძლია? ხო არ შეგვიძლია. აი არ შეგვიძლია. აბა წამოდით, მე სადაც ვიდი ვეტყვით და ძალიან მარტივად მოვიგებთ. მოდი ეხლა ვნახოთ ჩვენიანები როგორ. მგონი იმან დამამატა. კაი, აბა აი ჩემი აკაუნტი. კაი, აბა შევდივართ. ვაწვევით. აბა ფრენკი ვნახოთ. არა. აა კი, რო ეს არ შეგვიძლია. ბაირონი ვნახოთ. კი, მაგრამ არ შეგვიძლია. დავიმატოთ. დავიმატეთ, გამოდივართ. და მას ჩვენიანი ვნახოთ, ოღონდ არა, მეგობრებო. აბა რო ვნახოთ ჩვენიანი. კი, მეგობრებო, მაგარია. და მოდი ახლა გადავიდეთ ჩემ საკუთარ აკაუნტზე. მე ვიდეოში გავათამაშ აკაუნტს. აბა გემშინობებით. კარგად..